თავდასხმა ხელყუმბარებით სოფელ კაბალში იმზარ მამედოვის სახლში გამთენიისას ორი ხელყუმბარა შეაგდეს. ასაფეთქებელმა მოწყობილობამ დააზიანა ავტომობილი. არსებული ინფორმაციით მამედოვის აფეთქების მცდელობა ბიზნეს წილების ირგვლივ არსებულ დავას უკავშირდება. ლაპარაკია 14 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე, რომლის შეძენით ორი ადგილობრივი ბიზნესმენი იყო დაინტერესებული. სოფელ კარბალში აფეთქების ხმა დილის 5 საათზე გაისმა. ბიზნესმენ მამედოვის საცხოვრებელ სახლს ხელყუმბარები ესროლეს ერთი ადგილზე აფეთქდა. აფეთქება იმდანა ძლიერი იყო, რომ საცხოვრებელი სახლი, დამხმარე ნაგებობა და ეზოში მდგარი მანქანა დააზიანა. მაგ რაღაცა ისე შეხჭობა არის, მე ვითხრას, რომ გრანატი გადააგდეს ეზოში. მეგობარია და მოვედი. არ ვიცი, ლიმონკა არის გადაგდებული. საცხოვრებელ სახლში კიდევ ერთი ხელყუმბარა იპოვეს, რომელიც ადგილზე რამდენიმე წუთში მისულმა სამართალდამცველებმა გაანეიტრალეს. საგამოძიებო სამუშაოები მამედოვის სახლში თითქმის 6 საათი გაგრძელდა. შემდეგ კი იმზარ მამედოვი ლაგოდეხის პოლიციის სამართველოში გადაიყვანეს და ამ დრომდე გამომძიებლების შეკითხვებს პასუხობს. ჟურნალისტებმა მასთან შეხვედრა ვერ მოახერხეს, თუმცა ფორმულა მამედოვის სატელეფონო კომენტარი ჩაწერა. 4 საათი მე რავი. არაფერი მოხდა, თქვენ ზიანი ხო არ მოგადგათ? ჩვენ ადამიანს არა. არა, თქვენ ავტომობილი დაზიანდა ხო მარტო? ამინიაზოვების ოჯახს უკავშირდება ეს ამბავი. არ ვიცი. სოფელ კარბალში მომხდარის სავარაუდო მოტივებზე საუბრობენ. მამედოვების ოჯახის ახლობლები მომხდარის უკან კარბალში მცხოვრებ ჯემალ ნიაზოვს ასახელებენ. მათი თქმით, თავდასხმა ბიზნეს წილების გაყიდვის გამო დაწყებულ უთანხმოებასთანაა დაკავშირებული. იმზარ მამედოვისა და ჯემალ ნიაზოვის ოჯახს ერთობლივად 14 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთი ჰქონდათ, რომელიც გაყიდეს. თანხა თანაბრად უნდა განაწილებულიყო, თუმცა დაახლოებით 2 მილიონი ლარი ნიაზოვმა მიითვისა. ოჯახის ახლობლები იმასაც ამბობენ, რომ ნიაზოვმა რამდენიმე წლის წინ ბანკიდან დიდი რაოდენობით თანხაც გამოიტანეს. თავდები იმზარ მამედოვი იყო. ნიაზოვმა ვალი არ გადაიხადეს და ახლა ბანკი მამედოვს თხოვს თანხის გადახდას. წინააღმდეგ შემთხვევაში სახლის გაყიდვით ემუქრება. თავი ჯემალ ნიაზოვი მომხდართან კავშირს უარყოფს. არც მამედოვი იმზარასთან ჩვენს არაფერი საერთო არ არის, არც საერთო ბიზნესი გვაქვს. მე მაქვს კრედიტი აღებული ბანკიდან ფერმის მშენებლობისათვის. კავშირში ამ თანხასთან? არაფერი კავშირი არ აქვს. არა ბატონო, მომედოვ იმზარა და ჩვენს შორს კარგი ურთიერთობების გარეშე არაფერი არ იყო. ბანკში ჰქონდათ რაღაც ვალი ერთადო? იყო ეს? არა, ნერავალი, არაფერი არ არის. სახლი ჰქონდა მამედოს ქადებული. არის, მე პროსტო თქვენმა ბიჭმა რა ქვია, ფულის გამოსატანა თუ სახლი ჩაგდო? არა, ბიჭო, არა. დუგული ლაბარაგო, პროსტო შარი, ან შარი იბოვე, შარ. თვითონ უნდა შარი? ხო, მარა არის, თვითონ, ხო. პოლიციამ უკვე ამოიღო სათვალთვალო კამერები, რომლებიც ნიაზოვების სახლთან აყენია. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 2 მუხლით. ასაფეთქებელი მოწყობილობების მართლსაწინააღმდეგო შეძენა, შენახვა, ტარებისა და სხვისი ნივთის დაზიანებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს.